საქართველოს რუსეთის საზღვრამდე ლარში ჩასვლაც არაა საჭირო, რუსეთთან გაცხოველებული და გაზრდილი ვაჭრობის მტკიცებულება რომ ნახოთ, რომელსაც ზოგიერთი უცხოური მედია პუტინის ხაზსაც უწოდებს. ეს ხაზი ნატახტარშივე იწყება. სატვირთო მანქანების მძღოლები აქ ხან საკუთარ რიგს, ხანაც უამინდობის გამო ჩაკეტილი გზის გახსნას ელოდებიან. აქ ბევრ ტრაილერსა და ავტომზიც ნახავთ, რომელიც სომხეთიდან მოდის და რუსეთში ან პროდუქტები მიაქვს, ან ავტომობილები გადახავს. ცნობილია, რომ ევროპამ უკრაინაში მიმდინარე აგრესიის გამო რუსეთში ძვირადღირებული 50,000 ევროზე მეტი ფასის მქონე ავტომობილების ექსპორტი აკრძალა. ნატახტარში გაჩერებულ ერთ-ერთ ერევნელ მძღოლს ვკითხეთ, თუ ახერხებენ სანქცირებული ავტომობილების რუსეთში გაყვანას. ჩვენს ოფისს შეთანხმება აქვს და ჩვენ სანქციები არ გვეხება. ავტომზედის მძღოლმა ერევანში საკუთარი კომპანიის ხელმძღვანელის ნომერი მოგცა, რომელსაც დავურეკეთ და ვკითხეთ. ჩვენთვის ევროპიდან მოსკოვში საქართველოს გავლით 50,000 ევროზე მეტი ღირებულების ავტომობილის ჩამოყვანას თუ შეძლებდა. ავტოდილერმა გვითხრა, რომ ამ დავალებას უპრობლემოდ შეასრულებს. ეს ჩვენი სამზარეულოა. თქვენ რა გაინტერესებთ? ამას ორგანიზებას როგორ უკეთებთ? შემიძლია ორგანიზება, რომ ჩამოიყვანო სომხეთში, განვაბაჟო და გადავგზავნო რუსეთში. და თქვენ სანქციები არ გეხებათ? სანქციები გვეხება, თუ მანქანა დატვირთულია ავტომზიდზე. გოგონა, მე 300,000 დოლარიანი მანქანაც კი გამიგზავნია რუსეთში. ბოლო ერთი წლის განმავლობაშიც? და დიახ. Да проблемები არ გქონიათ? Да, у проблемо. То есть вы интересуетесь его? Какой сайдан гинат манкана? Из Европы, из Германии. На кого вы оформляете машину? На Вис сахалзе оформებთ манканას, ჩემზე, ჩემ სახელზე, თუ თქვენსაზე? თუ მანქანა მიდის რუსეთში, მაშინ ვაფორმებთ რუსეთის მოქალაქეზე, რა თქმა უნდა. სომხეთში ვაფორმებ და ვაგზავნით რუსეთში. თავარი პრობლემა აქ ის არის, რომ ავტომობილი დილერმა ევროპიდან უნდა ჩამოგვიყვანოს. სომხეთში ან საქართველოში რომ ყიდულობდეს, სამართლებრივი პრობლემა არ იქნებოდა, იმიტომ რომ არც სომხეთი და არც საქართველო ევროპის და სხვა ქვეყნების მიერ დაწესებულ სანქციებს არ უერთდება. საქართველო სხვა წესს იცავს. ხელისუფლება ამბობს, რომ სანქციის დამდებ ქვეყანაში ნაყიდ სანქცირებულ საქონელს არ გაატარებს საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის მიმართულებით. ამ ლოგიკით არც გერმანიაში ნაყიდი ძვირადღირებული ავტომობილი უნდა გამოატაროს სომხეთ-საქართველოს საზღვარზე. ავტოდილერი კი გვიმტკიცებს, რომ ამას უპრობლემოდ მოახერხებს. გვაინტერესებს როგორ. ერევნელი ავტოდილერი გვეუბნება, რომ გერმანიაში ნაყიდი სანქცირებული მანქანა სომხეთში გადის განბაჟების პროცედურას. ამის შემდეგ ის დეტალურად გვიხსნის, როგორ გადმოხავს საზღვარზე ძვირადღირებული ავტომობილები. Перевозка организуется вот так. Машина из Армении въезжает на таможню, армянская, грузинская таможня. საბაჟო გამშვები პუნქტზე მანქანები ავტომზიდიდან ჩამოხავს, ხოლო პროცედურების გავლისა და საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ ტრანსპორტი ისევ ავტომზიდზე თავსდება. დატვირთული ტრაილერი მიდის ლარსის საზღვრამდე და იქ ისევ ჩამოიცლება. გაივლის საზღვარს და რუსეთში გადასული ისევ ევაკუატორზე იტვირთება. დილერი გვიხსნის იმასაც, რომ ეს პროცედურა ახალთახალ მანქანას გარმეს მაქსიმუმ 15 კილომეტრით მოუმატებს. Машина из Армении въезжает на таможню, армянская, грузинская таможня, да? Ам საქმის ორგანიზება ასე ხდება. მანქანა შედის საბაჟოზე. იქ ჩამოგვაქვს ევაკუატორიდან და უკვე ჩვენი მძღოლი ჯდება საჭესთან. თუ მანქანა საზღვარზე ასე გადადის, მაშინ ქართველი მებაჟე ვერაფერს ვერ იტყვის. ასეთ მანქანებს სანქციები არ ეხება. Грузию, тогда таможник Грузии не может ничего сделать, понимаете? იმის დასტურად, რომ პირობას აუცილებლად შეასრულებს, ავტოდილერმა WhatsApp-ში საკუთარი კომპანიის მიერ გადაზიდული მაღალი კლასის ავტომობილების ფოტოები და ვიდეოები ჩაგვიყარა და კონტრაქტის გასაფორმებლად ერევანში კონკრეტულ მისამართზე დაგვიბარა. თუ ავტოდილერის მიერ აღწერილი მეთოდი მართლაც მუშაობს, გამოდის, რომ ფაქტობრივად არსებობს სანქციისგან გვერდის ავლის გზა, რომელიც საქართველოზე გადის. განმარტებისთვის მიმართეთ შემოსავლების სამსახურს. გვაინტერესებდა, არსებობს თუ არა ევროპიდან რუსეთში სანქცირებული ავტომობილის ჩაყვანის რაიმე ლეგალური გზა და აქვს თუ არა მნიშვნელობა იმას, ავტომობილის საზღვრის კვეთისას ავტომზიდზეა შემოდებული თუ საკუთარი ბორბლებით გადმოდის. შემოსავლების სამსახურმა გვიპასუხა, რომ მართლაც მხოლოდ სატვირთო ავტომობილზე შემოდებული მანქანები კონტროლდება.
აღსანიშნავია, რომ აკრძალვა არ ვრცელდება იმ სუბუკ ავტომობილებზე, რომლებიც არის ფიზიკური პირის პირად საკუთრებაში. გამოიყენება მისი პირადი სარგებლობისთვის და არ არის განკუთვნილი გასაყიდად. შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტი კომპეტენციის ფარგლებში ახორციელებს მხოლოდ სატვირთო ავტოსანტრანსპორტო საშუალებით, ეგრეთ წოდებული ავტომზიდით გადაადგილებული სატრანსპორტო საშუალებების საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე გადაადგილების, მათ შორის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე მდებარე საბაჟო გამშვე პუნქტებს შორის გადაადგილების აღრიცხვასა და ზედამხედველობას. Савараудо, Сакартвело, ერთადერთი ქვეყანა არ არის, სადაც ავტოდილერები რუსეთის მოქალაქეებს ფუფუნების საგნების და მათ შორის ძვირადღირებული მაღალი კლასის ახალთახალი ავტომობილების შეძენაში დახმარებას თავაზობენ. Интернетში ვიპოვეთ კომპანია შვედეთის მისამართითა და საკონტაქტო მონაცემებით. კომპანიას რამდენიმე სოციალური ქსელის ანგარიში აქვს გახსნილი. ყველა მათგანი რუსულენოვანია. ტელეფონზეც რუსულად მოსაუბრე პირი გპასუხობს და გვპირდება, რომ გერმანიიდან პოლონეთის გავლით მოსკოვში ნებისმიერი ღირებულების ავტომობილს უპრობლემოდ ჩამოგვიყვანს. ეს რამდენიმე მაგალითია იმისა, თუ როგორ ახერხებენ რუსეთის ფუფუნების მოყვარული მოქალაქეები უკრაინაში მიმდინარე სასტიკი ომის დროს საკუთარი სურვილების ასრულებას სხვადასხვა იურიდიული ხრიკებითა და იმ ქვეყნების დახმარებით, რომლებიც სანქციებს ოფიციალურად არ მიუერთდნენ.